马体 University 的这个后期，自2008年开始，开始。ben gelgot benleri baro sahibi bilo miyate trainingis monatsileri mobili davi gekneba es aris ert-ert-i tanamedrove soplis meogneobis sainvestitsio danulili naushvis damushvebuli tekhnologiebi romeli miamastanave gakvi teknikumebi kollejebi da ase tselzatshi osamjil mains pokhte chinetchi da zungo yengra ვიდი არ იქნება. საქართველოში ჩინეთის დახმარების ფარგლებში ჩვენ უკვე რიგით 10 ტრენინგს ვატარებთ და ამ 12 დღიან ტრენინგის განმავლობაში საქართველოს სტუდენტებს და დაინტერესებულ პირებს აქვს შესაძლებლობა გაიცნონ კნობის ტექნოლოგია, ისწავლონ მზისადგურების მშენებლობა, მათი ექსპლუატაცია, ასევე ისინი ეცნობიან ჩინურ კულტურას და ჩინურ ბოსტნეულის მოყვანის ტექნოლოგიას, მათ აქვს შესაძლებლობა გაიცნონ კარგად ჩინური ჯიშები და ჩინური ბოსტნეული. თვით რომ ეს პროექტი ხელს შეუწყობს საქართველოს ბოსტნეულის მოსავლიანობის ამაღლებას, რაც დადებითად აისახება ფერმერების მატერიალურ მდგომარეობაში. ეს რუსთავში გაიხსნა რიგით 10 ტრენინგი, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად ახორციელებს ჩინეთის ხუნანის სოფლის მეურნეობის ჯგუფი. ეს საკმაოდ წარმატებული პროექტია, გადამზადებულია დაახლოებით 400-ზე მეტი ფერმერი, დაინტერესებული პირი, სტუდენტი და ასე შემდეგ. მნიშვნელოვნად წაადგება სასათბურე მეურნეობაში მიღებული ცოდნა ფერმერებსა და დაინტერესებულ პირებს იმ სექტორის განვითარებაში, რასაც ქვია სასათბურე პირობებში სოფლის მეურნეობის პროდუქტთა, კერძოდ ბოსტნეული კულტურების მოყვანა. უდავოდ დიდია ჩართულობა სამეცნიერო კვლევითი ცენტრისა, სადაც ლიანობაში სპეციალისტები სამეცნიერო კვლევითი ცენტრის წაუკითხავენ მსმენელებს თეორიულ კურსს ბოსტნეულის მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიებზე, ასევე მცენარეთა დაცვის საკითხებს, ნიადაგისა და მოწყვის სისტემებს, გაეცნობიან სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბაზებს, როგორც ჯიღაურაში, ასევე წილკანში და რამსთავარია თავარი ობიექტი მაინც და სამიზნე გახლავთ მარნეული სასათბურე კომპლექსი, სადაც აშენებულია 27 დიდი და პირიქით 27 პატარა და 6 დიდი სათბური, სადაც როგორც გამოიცდება როგორც ჩინეთიდან შემოტანილი ინტროდუცირებული ჯიშები, ასევე ქართული ჯიშები, მათი მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიები, განსაკუთრებით ბოსტნეული კულტურების ყნობის ახალი ტექნოლოგიები, რეზისტენტული ჯიშების მიღების კუთხით და ყოველივე ეს გამოადგებათ ფერმერებსა და დაინტერესებულ პირებს იმისათვის, რომ განავითარონ ბოსტნეული მიმართულებით კულტურების მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიები თავიანთ ფერმერულ მეურნეობებში.